აღმოსავლეთ ავღანეთში გასულ უქმეებზე სეზონური წვიმით გამოწვეულ ძლიერ წყალდიდობას 9 ადამიანი ემსხვერპლა. ოფიციალური პირების განცხადებით დაზიანდა სახლები, განადგურდა საქონელი და სახნავსათესი მიწები. ხუშის ისტორიაში ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დამანგრეველი წყალდიდობა. განადგურდა ხალხის საქონელი და სახნავსათესი მიწები. ადამიანები სახლების გარეშე დარჩნენ. ზოგი კი მთაში გაიხიზნა. ინდოეთში ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ ბოლო 3 დღის განმავლობაში ჩრდილოეთ ინდოეთში ძლიერი წვიმებით გამოწვეული წყალდიდობის შედეგად სულ მცირე 40 ადამიანი დაიღუპა. წყალდიდობა სუდანში, სადაც ივლისიდან მოყოლებული ნილოსა და ატბარას მდინარეში წყლის დონე იმატებს. როგორც თვითმხილველები აცხადებენ, დაზიანებულია და განადგურებულია ასობით საცხოვრებელი სახლი და ფერმა.